გამარჯობა, მოკლედ ვაგრძელებთ, სადაც გავჩერდით იქიდან. რა ხდება ახლა? ბოლოს დავადეთ პატარა ანიმაცია ამ სამკუთხედს, რომელიც ამოდის, ნათდება და ესე ხდება. ეს ყველაფერი გავაკეთეთ ხელით. თუმცა, აქ ქვევით, მარცხენა ქვედა კუთხეში არსებობს უკვე მზა პატარა ანიმაციები და ფორმები, რომელიც შეიძლება რომ დაედოს ამ სამკუთხედს. პირველ რიგში რაც გავაკეთეთ, ამ ეს ორი keyframe-ი რაც დავადეთ, რამაც გამოიწვია ეს ანიმაცია. მოდი ამ ეტაპს დავშალოთ. ჩამოვშალოთ transform-ის scale და opacity გამოვიყენეთ. დავშალოთ ეს ორივე, რაც გამოიწვევს იმას, რომ აღარაფერი აღარ არის სამკუთხედზე. ეგ არის. და ყოველ შემთხვევაში დავარესებდოთ კიდევაც. კარგით. transform-ი ცოტა ხანი ავკეცოთ. და ნახეთ აი ზუსტად აქ, ამ განყოფილებაში აქ ჩართვის ღილა კი რო არის. ვიდეოს რო ხვდავთ რა ფორმატს აქვს. მაგას რო დავაჭერთ, ჩამოიშლება რაღაცეები. და რაც უფრო ქვევით ჩამოდიხართ, უფრო სხვადასხვა, რავი, ფორმები აქვს, რა, მაგალითად twist-ი რო განვიხილოთ. რას ნიშნავს twist-ი? თუ შეამჩნევთ, აი ქვევითაც აქ სადღაც გამოჩნდება twist-ი. transform-ის, უბრალოდ transform-ის ზევით. რას აკეთებს ახლა twist-ი? angle, ანუ კუთხე, თუ სწორად ვიცი, მაგას გავზრდით და ესე ეცვლება ფორმა. თუ უკან წავალთ, უკან წამოვა და ასე შემდეგ. ნებისმიერ დროს თუ მოხდა სასწაული და შემთხვევით დავაჭერეთ ჯერ ამას და მერე თვის აი აქ შემთხვევით შევცვალოთ რაღაცები, ყოველ ჯერზე შეგვიძლია შევცვალოთ გერა და წავშალოთ ეს twist-ი მაგალითად, ან control Z-ს დავაჭერეთ კლავიატურაზე და უკან წამოვა. მაგრამ მაგალითად აღარ გვინდა რა ეს twist-ი და გვინდა რომ წავშალოთ. წავშლით მაგ twist-ს. და შემთხვევით წავშალე მთლიანი სამკუთხედზე. მადლობა ღმერთს რომ control Z-ი არსებობს და twist-ი უნდა მომენიშნა. შემთხვევით მომენიშნა მთლიანი ის. control S დავაჭიროთ რომ პროექტი დასევიდეს. ხო, ნახოთ აბა შემდეგი ეს რაღაცა რა შვება. Wiggle. ეს არის თითქოს ქარი უბერავსო ჩვენ სამკუთხედს. ეგეთი პონტია. ამასაც რო ჩამოშლით შეგვიძლია, რამდენი რაღაც ქონია ამას. Size-ი. ეს ზედმეტია. მოკლედ ნახე რა მაგარია. თითქოს ქარი უბერავს, ეგრე არ არის? და აქ შეგვიძლია ნებისმიერი რამის შეცვლა. Size-ი ვნახეთ. ესაც აკეთებს. ეს სიხშირეს მე მგონი. ფუ, მაგარი ბანძობა. მოკლედ, აი ეს იყო საწყისი, რაც არის ყველაზე მაგარი ეგ არის ჩემი აზრით. რო დავაჭიროთ, უბრალოდ enter-ს, კი არა და space. აი ესეთი ძალიან მარტივი ეფექტი არის. კაი, წავშალოთ მოდი ეს wiggle it. და ნახოთ რა არის შემდეგი. merge paths. მაგალითად. ეს აკეთებს ეს. add როგორც ჩანს ეს სხვა რაღაცა არის. და ამ ეტაპზე ეს დავიკიდოთ, ეს სხვა რაღაცა არის. მე მგონი ანიმაცია არც არის ვაფშე არ ვიცი. Repair-ი. კი არა და repeater-ი. ნახე, რა მაგარი. ანუ 3 გაიჩნდა. ანუ ამეორებს ეს. Repeater-ი, ანუ repeater-ი ამეორებს. ძალიან კაი. მაგრამ ეს ახლო არის და მაგალითად არ გვინდა რომ ახლოს იყოს, რა შეგვიძლია რომ გავაკეთოთ ამ შემთხვევაში. სავარაუდოდ transform-იდან შეგვიძლია რომ აბა position-ით თუ შეიცვლება. არა, position-ით არ იცვლება. აბა ამ transform-იდან შეიცვლება. აი, აქედანაც არ იცვლება. ხო არ ვიცი, ამას გავარკვევ და შემდეგზე ესეც ნახოთ. კარგი, მოკლედ ნახე ინტერნეტში არ მოვიტყვები. და ანუ მართალი ვიყავი რომ transform-იდან კი არა და position-იდან შეიძლება ამის შეცვლა, მაგრამ როგორც ხედავთ აქ 3 სხვადასხვა position-ია და უშუალოდ repeater-ის ქვევით რო position-ი არის, მაქედან შეიძლება შეცვლა პოზიციის. და ესე 3 მაგდება. ძალიან მაგარია, პირამიდები ვით გაიჩნდა. მაგალითად 2. ნუ აქ სავარაუდოდ scaling-ით შეგვიძლია რომ დავაპატარავოთ. ეს მარტო ერთი დაპატარავდა. მოგარია მე. შემდეგი არის wiggle path ნახეთ. ეს ნახეთ, zigzag-ი. რა საინტერესო. რას აკეთებს ნეტა? ნუ სიტყვა გვეუბნება თვითონ. მოკლედ ეს ძირითადად არ არის რაღაც მნიშვნელოვანი განყოფილება, მაგრამ რაც რომ მეტი ვიცით, მეტ უკეთესი არის. ანუ აქედან add-დან შეგვიძლია პატარ-პატარა ხრიკები. ნუ ყველაზე კარგი არის აი ის ქარი რო უბერავდა ჩემი აზრით. ერთხელ რაღაცას ვაკეთებდი.
სუპერ გმირის მოსასხამი რო არის. და მაგაზე პატარა ანიმაცია მინდოდა რომ ქარი ვითომ უბერავს და ვითომ მიფრინავს ეს სუპერ გმირი. თუ რაღაცები გავაკეთებთ, ქარის ეფექტი ვერ დავადე მოკლედ. ძალიან ბევრი ვიწვალე და მაგ პერიოდში არ ვიცოდი აი ამ ღილაკის არსებობის შესახებ. შესაბამისად ძალიან დიდი დრო დავკარგე. რახან უკვე ვიცით ამის შესახებ, ძალიან მარტივია, უბრალოდ ეხლა დამავიწყდა რომელი იყო. twist იყო? არა, twist არ იყო. repeater-ი რო არ იყო, ვიცი? wiggle pass. ხო, აი wiggle არის ყველაზე მაგარი ეფექტი. და აქედან სავარაუდოდ wiggle უფრო დაგჭირდება ყველაზე მეტად ვიდრე სხვა რაღაცეები. შეგვიძლია რა თქმა უნდა ექსპერიმენტები ჩავატაროთ და ესეთი რაღაცები გავაკეთოთ. ну რა ვიცი, შეიძლება დაგჭირდეს ერთვენერ დღეს ესეთი რაღაცების და ძალიან კარგი პონტი არის რა. ამ ვიდეოსთვის ეგ იყო, მოკლედ აი აქ ძალიან მნიშვნელოვანია ერთ-ერთი wiggle, ეგრეთ წოდებული, რომელიც ქარის ეფექტს ქმნის და ძალიან ახლოს ყოფილა და არ ვიცოდი. დავიშალეთ.